გამეცრიცები ხოლმე სულში და მე ისევ ჩემი სული წვალობს შენი გაშვებით. Მე ორივე ობლებივით მიუსაფარნი და ვხეტიალებთ. Ღმერთმა იცი სად ან როგორ თორემ მე რომ კითხო ხიზანი ვარ ჩემი ვსხეულის წვიმებისგან გალუმპული რომ შემიკედლა და არც კი ვიცი შიგნით როგორ უნდა ვიცხოვრო საიდანაც დიდი ხნის წინ მომინდა გასვლა თითქმის მას შემდეგ შენც რომ ზურგით მოსჩანდი ძლივსღა წასვლაც არის რომ მიდიან და იმ წუთიდან წაიშლებიან მერე ძლივს სიხსენებ რომ სადღაც ერთ დროს ყოფილა ვინც და ანდასულაც ვერ გაიხსენებ რადგან აღარ ძღირს ერთ გაფიქრებად მოგონებად ჭორად სიყალბედ შენ კი არა თქვა შენი წასვლა რადგან ყოველღამ გაძინებ ჩემთან და გაფარებ საბანს მძინარეს მერე ვდგები და ფეხაკრები თაივანზე გაგეპარები და ვიმტრევ თითებს ვერ ნათქვა მის სიტყვების ნაცვლად აღარაფერს ვიტყვი მეთქი ჩემს უხასიათობაზე და წამომცდა მაინც როგორც მაშინ შენი სიყვარული წამომცდა ალბათ წუთი რა არის ასეთ ღამეებში წუთითაც ვერ ვიძინებ დიდებულია შუაღამით ვარსკვლავთ გენია შემომეცრიცე როგორც მარტოდ დარჩენილი ჩემი სხეული და კიდევ ოქტომბერიც გამეცრიცა ისიც ჩემია ზოგადად არაფერი არ მავიწყდება მაგრამ აი პირველი ლექსი ისეთი ღრმა ბავშვობის პერიოდში მაქვს დაწერილი რომ ახლა ნამდვილად ვერ წაგეკითხავთ ვერ შევძლებ თუმცა როდესაც უკვე გააზრებულად დავწერე ლექსი და ხმამაღლა ვთქვი რომ მე ლექსი დავწერე ეს ალბათ 15 წლის წინ იყო ის ლექსები უკვე შესული არის ჩემს პოეზიის წიგნში არსებობს თურმე რაღაცა სპეციალური განწყობა, განსაკუთრებული განწყობა, იდუმალი გარემო, მყუდრო გარემო და ასე შემდეგ. თუმცა ჩემ შემთხვევაში ეს ესე არ არის. მე არ მჭირდება განწყობა იმისთვის, რომ ლექსი დავწერო და მე ვფიქრობ, რომ განწყობა თავისთავად უკვე ის არის ის პროცესი, როცა ლექსი იწერება და ზოგადად ჩემი სული არის განწყობა რომ მე ვწერდე ლექსებს. თუ კი ხასიათს განმსაზღვრელ როლს მივანიჭებ, მაშინ გამოდის რომ მე არასოდეს არ ვარ მხიარული და ბედნიერი. არა, ესე არ არის, იმიტომ რომ ჩემს პოეზიაში ძირითადად უფრო ლირიკა იკითხება, იკითხება უფრო ტკივილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხასიათს მე უფრო ვარქმევ ჩემი შინაგანი სამყაროს მდგომარეობას. როგორიც არის შინაგანი სამყარო, ისეთი ლექსი იწერება. ფსევდონიმი უდაბნოელი, აი ისეთი თავისთავად დაიბადა, რომ ხშირად ვერც კი პოულობ ხოლმე ახსნას. მოკლედ, როდესაც მინდოდა რომ უკვე ჩემი ნაწერები გამომეტანა ჩემი სულიდან გარეთ და ეს უკვე საზოგადოებამდე მისულიყო, შევქმენი ჩემი შემოქმედებითი Facebook გვერდი და ამაში ჩემი უნივერსიტეტელი მეგობარი მეხმარებოდა და რომ დამისვა კითხვა, რა დავარქვათო სახელიო, არ ვიცი საიდან მოვიდა, მანამდე არასოდეს მითქვამ სიტყვა უდაბნოელი, არასოდეს მიფიქრია და ზუსტად წამებში ვუპასუხე რომ ეს იქნებოდა უდაბნოელი. ალბათ იდო ეს ჩემს სულში და მე მას შემდეგ უკვე ალბათ 2 წელიწადზე მეტი გავიდა და შემიძლია ვთქვა რომ პირდაპირ პროპორციულია უდაბნოელის განსაზღვრება ჩემს შემოქმედებასთან. ზღვისფერ სილურჯეს მონატრება გადაიყოლებს. დრო სულ ყველაფერს მოგონების სკივში ინახავს. შენ შეგიძლია შემობრუნდე როგორც სიცოცხლე ბრუნდება ხოლმე გაზაფხულით მზისფერ მირაშთან შენ შეგიძლია დაიხვიო ხელზე მანძილი და არა ის რომ შორსახარ და ვეღარილოცებ შენ შეგიძლია დაბრუნდე და კლავაც ირწმუნო გოდების კედლის სიმტკიცე და ისევ მოიქცე რწმენაში გულანთებულს რომ გიყვარდა ხოლმე ზეცის თმენა მზის სიცილი შენი თვალებით ღმერთმა აიღო სამყარო და შენში ჩატია ხო და დაბრუნდი სული ცოცხლობს განალხენით მხოლოდ წვალებით მოიქცე უნდა პეტრედ პავლედან და ტიმოთედ შეძელი ის რომ თავმდაბლობით მაღლა განდიდდე
თორემ ვინ ნახა გამდიდრება ვერცხლითან ფული ჩვენ შეგიძლია დაბრუნდე და ღმერთით გამდიდრდე შენ შეგიძლია მოიფშვნიტო ხელის გულები შემოიძარცვო სხეული და იშვა თავიდან ხომ გახსოვს მცირე რწმენის გამო შუაგულ ზღვაში და უფიქრებლად გადახტება პეტრე ნავიდან და გაოცებით იტყვის ნუ თუ შენ ხარ უფალო Ho, mărti cuelgan aris, radgan ertia, șen șegidzlia da brunde da isev moik cerc mena și radgan ertad erti ganzi, romelsac dedamic azevizent, cașim cxovrebi didi gmertia, gmerti romelic tavisa sitxovs da guelodeba. Gmerti romlis siquaruli cutualtmak cua da ertguleba araphari sevluri. Atiebistvis ertad erti mizezic kmara munanieba radgan ar arsebobs dedamicaze codva romelic tolobis nishans dausvams gmertis siquarulis gmerti didia me tu mkitkhavt leksebs ch'irdeba tu ara satauri getqvit rom ara leksi tavistavad aris satauric sakutari sakhelic shikchadebuli shinarsic grdznobats gantsdats da sabolo jamshi poeziats Amtom mi ar varkmev kholme chems lekseps sakutar sakheleps. Tsakitkhvisas, rasats gamoscemen da gadmoscemen, is aris mati sakutari sakhe. Smenelis emotsia, ragatkma unda, rom zalyan didi sikharulis momtani aris poetistvis, mtseralistvis, tumtsa akats chemeuli gansazgureba maqs. Ეს ჩემთვის არნიშნავს იმას, რომ მე დამიკრეს ტაში და მე ვარ ძალიან მაგარი ადამიანი. Არა, ეს პირიქით რაღაცა მოკრძალებულ, რაღაცა სხვა ხასიათს მიქმნის, რომლითაც აი ამ ადამიანების მიმართ უდიდეს სიყვარულსა და პატივისცემას გამოვხატავ და მინდა ხოლმე რომ აი ეს ჩავეხუტო და მოვეფერო მათ, რადგან მოეწონათ ჩემი ნაწერები, თორემ ის რომ მე ტაში დამიკრეს უფრო ნაკლებად ამაქვს ხოლმე ამისი აღქმა. ვარ ორი რომანის ავტორი. Და ზოგადად აი ამისი განსაზღვრება მინდა გავაკეთო, რომ უდაბნოელი ეს არის როგორც ფსევდონიმი და ყველა ჩემს წიგნს ექნება ყოველთვის რამდენი წიგნიც არ უნდა. Დაიწეროს და გამოიცეს, მაგრამ რომანებს აქვთ თავისი საკუთარი სახელებიც. Პირველ რომანს ქვია მოპარული ვნება, მეორე რომანი იერუსალიმამდე. Თითო რომანის დასაწერად არ მჭირდება ხოლმე ბევრი დრო, თუმცა განსაკუთრებული ემოცია ჩავდი ალბათ მეორე რომანის წერისას და მე ვფიქრობ, რომ რამდენი რომანიც არ უნდა დაიწეროს, რომანი იერუსალიმამდე იქნება ჩემი სავიზიტო ბარათი, რადგან ვგრძნობ, რომ ჩემი სული და გული არის ეს ნაწერი. Მიფიქრია და მიგრძვნია, რომ აი ეს ლექსი არის ჩემი სული და გული და მე ამით ყველაფერი ვთქვი, გასულა დრო და უფრო ემოციური ლექსი დამიწერია და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ არა მხოლოდ ვფიქრობ, ვგრძნობ კიდეც, რომ მთავარი სათქმელი ჯერ კიდევ წინ არის. Მე ვფიქრობ, რომ კიდევ მეტი უნდა ვთქვა, იმიტომ რომ რაღაცა შიგნიდან მზადდება, აი ამას განვიცდი და ვგრძნობ. Შეიძლება გამოიცეს ჩემი უკვე მესამე რომანი. Ანუ პირველ წიგნში, პირველ უდაბნოელში შესულია პოეზია და პროზა ერთად და ეხლაც სწორედ ამისი რესურსი მაქვს, იმიტომ რომ ერთდროულად პარალელურად ვწერ ხოლმე, მე არა მაქვს კონკრეტული დრო აღებული პროზისთვის, მე რაღაცა განსაკუთრებული განწყობები პოეზიისთვის იწერება ერთდროულად და ბოლოს უკვე როდესაც წიგნი გამოსაცემად მზად არის, ორივე არის ხოლმე ის რაოდენობა, რომ შეიძლება გამოიცეს ერთ წიგნში პოეზიაც და პროზაც. Ყველაფრის იქით როგორი ანეტავ სამყარო. Თუ უყვართ ისევ, თუ არსებობს იქაც ღალატი, ახლა არაფრის გაგონება თითქმის არ მინდა, ჩემს ტკივილებზე მდუმარები თავლაპარაკდი,
ყველა ფრის მერე თუ იწყება ნეტავ თავიდან წვიმები, როგორც აშვებული უნების თქეშები, ყველა ფრის ბოლოს იქნებ ბრძოლას იწყებ თავიდან, როცა ყელს ჭრიან დაუნდობლად ეჭვის მხეცები, ჰორიზონტ სიქით სასაფლაო ხომელის მზესაც, ყველა ფრის ბოლოს სიმშვიდია ალბათ სამარხის, ვერ გადამარჩენს ვერც წასვლა და ვეღარც დარჩენა თუ კი საკუთარ შეცდომებზე ავლაპარაკდი, სწორედ ამიტომ ვირჩევ დუმილს, სიკვდილ მისჯილის, ვცდილობ გავერკვე როგორია იქით სამყარო, მინდა წავიდე, გაგეცალო, მაგრამ არ მინდა რომ ჩემი წასვლით სიყვარულის ჯავრი აკყარო, ჰორიზონტს მიღმა იქნებ მხოლოდ აპრილებია, ვინიც ისეგებ უცრემლებოდ დგება დაისი, ნუ გამამტყუნებ შენთან ყოფნას რა მიჯობს, მაგრამ აქ ვეღარ გავძლებ, ჰორიზონტის იქით დაგიცდი, ყველაფრის ბოლოს ალბათ მოვა სული სიმშვიდე, დითხანს შემოკრჩი, დარჩი გული სიმწრით ნანაობს, სამყაროს იქით ჰორიზონტთან დაგელოდები, ვით დედოფალი ელოდება თავის ფარაონს. იცით რაზე ვფიქრობ ახლა? აი თქვენი გადაცემიდან ვერ წავალ ისე, რომ თქვენ რომ ლექსი მოგეწონათ ყველაზე მეტად, ის არ წავიკითხო, რადგან ალბათ ცუდი საქციელი იქნება ძალიან. მე ახლა უნდა დავიძინო ღამემშვიდობის. ჩემი ტანიდან გავასახლეთ რთოლა ვნებისა, გავუმარტოვდი ყველა განცდა შენთან ხიზნობის, მე ახლა უნდა დავიძინო ღამენებისა. საოცარია ცა, რომ მაინც ისე მშვიდია, რომ ვარსკვლავების ბრწყინვალებას გულით დარაჯობს, მე კი მგონია ერთი სუნთქვა უფრო დიდია, ვიდრე უშენოდ დარჩენილი ჩემი სამყარო. შემოვისაზღურე უღიმღამო მცირე იმედით, რომ გათენება კვლავ მომიტანს მზეებს ვნებისა, შენ როცა გინდა დაიძინე, აღარ გიდარდებ, ახლა მე უნდა დავიძინო ღამენებისა.